Sagamom și dobisat panugurat focus, meni ne mai era și livar. Randgomare oba, adglobrivit, martolobis arceu nebam de orio de cuerita dreda za buloba garda banșida, politicuri partie bisurtiert pral de bebi, dam grueblebis. Suhili opozițiuri partie bis candidat ebzezeț olis gamo, rogoria sarceu nu care moda, rogorum clau de bahali supleba probleme. Am sa get habis garșemovi sau plătut că spocu și gadat semis pirul nețel și ce amistu Maria, Ahmed Imam Gulievi, naționaluri moțraubis, marneulis gam găblobis candidat, iba tonu Ahmed, camerciobe, zalne didi madluba, rom cionistu mari, hart, conta sau bare mi de David Ocar. Dar nu s-a ambit. Tu găuți informația reală. Răsmo cu aici scola perioadic. Mă imităm ram. Cioi cu Smith. Urtiat prăl de pe naționalul rimadrau biscând. Am urit scrie. Săhali supleba condiscând. Dacă mă deasă tu cât ca urcuvelia. Ram gândă pe roba istă pe respire. Barătic mohta. Este girogos. Tu conițit. Ii o vitom naționalul rimaze. Nia dacă anu etnicul îmi ciroase bizda cart rogorske şegaxine ertragat sesro. Es coala perimohta aramet țuani mămchre biz mămchre es îi co coala peri cartulosne biz provocatia. Irda pirșe miz dia gitratro îmi tomram iki co staubari imazerom țuani ratom ucert mchars cartul național moțraubas. Tu să mă urăt că adamene bicambo pe Roma, dar conda trați politicul ganshove pe biscamo arda uțca, iar tu stai pe respire, bada, e cu etnicuri nișnit și urăt scopa, da, și am și am asmat Zustat imaze și guzlia, vi la pare cotro, iho, anu, undo, datro etnicuri, ragață probleme mi se ecunan, esari, și mi se pierde pe ghitratul, es cola pe rih de voda, trevandeli, heli suplebis, activistebis mier. Rom undo datru dazabuli iqos gardabanshi situatsia etnikuri kutkhit, magram ert ragatsa shemizlia gitkhrat, ro ik ar sheizleba da ver mokhteba. Egeti ragatsa, imitom rom qvela itsis, ro etnikurat azerbaijanelebis arian sakartvelos mokhalakheebi da imatats uqvart ეს ქვეყანა როგორც უყვარს ყველას ვინც ცხოვრობს აქ და ვინც არის ჩვენი მოქალაქე, ხო, პატრიოტები არიან ბევრმა. Da, ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ, რომ ეგეთი თამაშები ან ზეწოლები, პირდაპირ ზეწოლა იყო, რომ რატო თქვენ ეთნიკური უმცირესობა, ანუ აზერბაიჯანელები რატო უჭერთ მხარს ნაციონალურ მოძრაობას? Და იქიდან გამომდინარე მოხდა ეს ყველაფერი. Და მე ხვალინდელ დღეს, მე როგორც ვიცი, ანუ მე როგორც მე Daurek eu kitche, da mere khvalindel dges namdilat kho sheizleba su sva sakheebis gamochnen romlebits ariqnen amashi, magram dziritadat dziri gamovida ikidan ro es aundo da gaaketos kartulma usneba etnikurat problema. Deh, magram ai es etnikuri nishnit dapirispireba zan sashishia tviton sakhmtsiposats ar atsqobs, kho ai kartul otsnebasats ar unda atsqobdes, radgan misi tavis tkevili khteba sabolo jamshi es qolaperi, ratom mains da mais tvat gardabashi, anu tkuen kinda tvat ro tvat natsionaluri mozdraoba ik imdenad zlieria rom ki namdvilat am tsels tumtsa sadgats 20%-amde aiqo tvat tsina archevnebze natsionalma mozdraoba ki getakhmebit, magram am dgheebshi qolgan titkos mtel sakartveloshi ar აქვს მნიშვნელობა, ეხლა ეს ხდებოდა, ეხლა ერთ რაღაცას გეტყვით. Ეს ქვემო ქართლშიც, შიდა ქართლშიც და ყველგან, ანუ კახეთში ყველგან ნაციონალური მოძრაობა დაიწყო ნამდვილად ხალხის შემოტანა, ანუ ხალხთან ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა აქვს. ეხლა ამჟამად თქვენ იცით, რომ ქართული ოცნება წელიწადნახევარი არაფერს არ აკეთებს. Da, ძალიან ბევრი გახდა ნაციონალური მოძრაობის მომხრე. Da, მე ესე მგონია, რომ ქართული ოცნება შევიდა მეორე პლანზე, რომ რაღაცა დაძაბულებით ვიღაცა შეაშინოს, ანუ რომ არ იყოს მომხრე ნაციონალური მოძრაობის. Მაგრამ მე კიდევ გეუბნებით, რომ ეს ეთნიკური იმით ვერაფერს ვერ გააკეთებენ, ყველა იცის თავისი საქმე, ყველა ჩვენთანგან ვინც არიან, ეხლა შემიძლია გეთქვათ მარნეულშიც, ანუ მარნეულშიც იციან, რომ ეს პრობლემა ეთნიკურად ვერაფერს ვერ გააკეთებენ, თუმცა იმის გამო, რომ ჩვენ ცხოვრობთ ეხლა ნორმალურ ქვეყანაში და როგორც შეგახსენ, როგორც იცით,
democratul cuvântanăși veravis ara aks uplebaro vigatsas sheurazqopa miaqanos imis gamo rom me maqs daushat susqva shekhedoleba anu partiyas gulisqmob da imis gamo nu etnikurat anu tkuen fikrobt rom ar ardgats es sashishroeba rom kide upro gamtsvaldes es dapirispireba sva tetnikurni ara arsebobs aranair sashroeba ara arsebobs kidebas geunebit es iqo mtsire patara იმის გამო მოხდა რომ ვიღაცას უნდა და ვიღაცა შეაშინოს. Адрес არ ყოფილა მსგავსეში ხოლმე იგივე 2012 წლის არჩევნების წინა პერიოდში რომ არ არის. Адрес არ იყო. Адрес ეგეთი რაღაცები არ იყო, ეს მოხდა უბრალოდ ირად იმეებზე. Ну, ვიღაცას ჰქონდა იმედი რომ მოიგებს იქა ქართული ეცნების კანდიდატს, მაგრამ როცა დაინახა რომ არ აქვს იმის შანსი, დაიწყო ზეწოლებით რაღაცა ვიღაცას შეშინებით და ამის გამო მოხდა ეს ყველაფერი, თორე ეთნიკური პრობლემა საქართველოში არ იქნება და ვერ იქნება. Კი ბატონო, სხვა შორის დაწყებულია გამოძიება, ვნახოთ თუ დადებს ეს რაიმე შედეგს მომავალში. Კიდევ ერთი პრობლემა, რაზეც საარჩევნო წინა საარჩევნო საუბრობს ნაციონალური მოძრაობა, სხვა ოპოზიციური პარტიებიც და დღეს უკვე არასამთავრობოებიც არის ზეწოლა მათ კანდიდატებზე, ისინი ტოვებენ სიებს. ძირითადად ეს პრობლემა დგას ქვემო ქართლში ნაციონალური მოძრაობისთვის და კონკრეტულად დმანისში, თუ შეგეძლიათ გვითხრათ დაწვრილდებით უფრო აი ამ პრობლემაზე, რატომ ხდება ეს? დმანისში, როგორც ნუ თქვენ იცით, ახლა მე თვითონ ვარ მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის კანდიდატი, მაგრამ ნუ ჩვენს ყავს მეგობრები ყველგან ქვემოქარში და იქიდან გამომდინარე მე ვიცი რომ დმანისში ნამდვილად ზეწოლის ქვეშ დაატოვინეს თავიანთი კანდიდატურა ჩვენ მომხრეებს, ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატებს ან ჩვენი პარტიიდან და ეს არსებობს, მაგრამ მე ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ რომ ამით ვერაფერს ვერ გააკეთებს ქართული ეცნება. ზეწოლით და მუქარით და ანუ ვიღაცა რო შევაშინოთ, ეგრე არ ხდება ეს ყველაფერი. Da, მე ვინ თუმცა ფაქტია რომ გადიან ეს ადამიანები და ნაცნობოდროებას უდგას იმის საშიშროება რომ საერთოდ მოიხსნას ის რეგისტრაციიდან მაგალითად დმანისში თუ კიდევ ერთი ადამიანი დატოვებს პარტიულ სიას. ეგ იცით მე შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, ნუ ეგეთი რაღაცა შეიძლება იყოს. Კი, იყო ზეწოლა, იყო ეგეთი რაღაცა რომ მოიხსნა კანდიდატურა დმანისში, ზუსტად ეგეთი რაღაცა მოხდა, მაგრამ მე მინდა აქედან პირდაპირ გვუთხრა ქართული ეცნების წევრებს და ლიდერებს. ამით ვერაფერს ვერ გააკეთებენ, ვერაფერს ვერ იქამდე არ მოვლენ რომ ვერ არ წააგონ. ამათი ბედია იმაში რომ წააგებენ. Da, უფრო ძლიერები გავხდებით, ანუ უფრო ძლიერი გახდება ნაციონალური მოძრაობა, სანამ ესენი სუ იქნებიან ზეწოლაში და ვიღაცის ემოქრებაში. ბატონ ახმედ, აი რა ტიპის ზეწოლასია ლაპარაკი? ან ვისგან მოდის ხოლმე ეს ზეწოლა? ამაზე თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ. Პირადად არ ვიცი დმანისში რა ტიპის იყო და ვისგან, ნუ ეგ ვიცით რომ ეს იყო ქართული ანუ დღევანდელი ხელისუფლების კან და დღევანდელი ხელისუფლება როგორც მოგეხსენებათ არის ქართული ეცნება და იმათ არ მომხრეები შეიძლება იყოს ან შეიძლება იყოს ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიღაცა კადრებიდან საიდანღაც მაგრამ ზუსტად ახლა რომ გითხრათ რომ ვიცი და ზუსტად არ ვიცი მაგრამ ეს ყოფილი მოხდა და აი თქვენ თავადაც ხართ კანდიდატი ვარნეულში ნაციონალური მოძრაობის თქვენთან დაკავშირებით თუ ყოფილა ასეთი შემთხვევა რომ თქვათ თქვენზე ეცადათ ზეწოლა რომ დაგეტოვებინათ კანდიდატურა რომ მოგეცნათ ჩემზე ვერ მოახერხეს იმიტომ რომ რადგან იციან მე არანაირი შიში ანუ შიში არ მიმაჩ არა მაქვს ვიღაცის წინაში მაგრამ იყო ესეთი რაღაცები მე პირადად შემიძლია გითხრათ რომ ეძებდნენ რაღაცას რომ დამაყენონ ანუ წინაში რომ ან ზეწოლის ქვეშ რომ მოუხსნა კანდიდატურა ან ისე მაგრამ უნდოდათ რომ მე არ დავაყენო ჩემი კანდიდატურა მარნეულში ანუ ვერ მოხერხა ვის ჰქონდა ამის მცდელობები შეგიძლიათ რომ ეს პირადად ჩემთან ანუ ვერ არ მოვიდნენ მაგრამ მე შემიძლია გითხრათ რომ დღევანდელი ვინც არის კანდიდატი და იყო გამგებელი აქამდე ქართული ეცნების წევრია გუშინ ნუ გამოცდა იმას რომ მე ჩვენ შენზე ყველაფერს ვიცით შენ ნუ როგორც ვიცით რომ კაი ბიჭი ხარ მაგრამ რატო წახვედი იქით ანუ იქიდან გამომდინარე და პლუს არის ხალხი რომლებიც
პირდაპირ მომვიდნენ და მითხრეს, რომ შენზე რაღაც რაღაცებს ეზებენ. Aha. Nu, e cavi ფრთხილათო. Ეს მას შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი, რაც გაირკვარო თქვენ კანდიდატურა იქნება და. Კი, ბატონო, ბატონო ახმედ, და ბოლოს მინდა ამაზეც ვისაუბროთ, ტრადიციულად ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რაიონებს იგებს ხოლმე ხელისუფლება, როგორც წესი ასახდებოდა წინა წლებში. Აი ახლა რა მოლოდინები გაქვთ და აი ამ განწყობების შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია? ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ. Კი, ეს შეკითხვა ქონდა ქალბატონო ინგას ეთერში რო ვიყავი, მაგრამ დღევანდელი კი, მაშინ ვერ მივეცი პასუხი, ან დროც ძალიან ცოტა მქონდა. Მაგრამ შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, რომ წინა წლებში კი ჩვენ ეთნიკური უმცირესობა და ჩვენ რეგიონში აძლევდნენ ხმელს ხელისუფლებას, მაგრამ ეგ ხელისუფლება აკეთებდა. Ნუ, შევარნაძის დროსაც იგივე ხდებოდა. Არა, შევარნაძის დროს. Ნუ, მაშინ ყალბდებოდა ცხადია. შევარნაძის დროს არ იყო არჩევნები, შევარნაძის დროს იყო ყველაფერი ყალბი. Არავინ არ გამოდიოდა არჩევნებზე. Უბრალოდ თვითონ ანუ ყალბის საბუთებით აძლევდნენ იმას, რომ საოლქოში რომ ხო მოვიდა გამოვიდა ხალხი და მოიგო არჩევნები დაუშვათ შევარნაძემ. Მაგრამ 2003 წლის მერე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა აძლევდა ხმას. Ნამდვილად ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხელისუფლება, იმ დროინდელი ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა, მუშაობდა, აკეთებდა საქმეებს, მუშაობდა და იმიტომ აძლევდა ხმას. დღევანდელი ხელისუფლებას მინდა მიმართო, რომ არ ელოდონ ჩვენი ხმები, არ ელოდონ მარნეულიდან ქვემო ქართლიდან ხმები, იმიტომ რომ ნამდვილად ქართული ოცნება არ მუშაობს დღეს. Აი რას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა ისეც, რასაც დღეს აღარ აკეთებს, ვთქვათ ქართული ოცნება. Აი ავიღოთ ის მონიცი. Რას უკეთებს? თქვა თავიკოთ ის მუნიციპალიტეტი, სადაც თქვენი კრიტიკენს, აი შედარება რომ გავაკეთოთ. Ძალიან ბევრი მაგალითი დაუშვათ. Ინფრასტრუქტურა გაჩერებულია მთლიანად. წელწადნახევარში ერთი ინფრასტრუქტურული პროექტიც არ არის გაკეთებული. Შემიძლია გითხრათ სარწყავი არხებზე, სასმელ წყალებზე, ბუნებრივი აირზე, რომელიც 21 საუკუნეში ცხოვრობდა, არის სოფლები, სადაც უკვე არ არის გაზი, ბუნებრივი აირი. Გუშინ ზუსტად ჩვენ ეთერში ვიყავით ჩვენთან მარნეულში და რეკავს ჩვენ ერთ-ერთმა მოსახლეობის, ну, ქალბატონი იყო, თუ არ ვსები, ერთ სოფელიდან იყო, სახელი დამავიწყა, რომელიც სოფელია ზუსტად. Მაგრამ და დაისვა პასუხი, რომ რატო არ აკეთებთ ბუნებრივ აირს, ანუ რატო არ აგაქვთ ეს პროექტები, რატო გაჩერდა? Იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის დროს ყველა სოფელში თითქმის გავიდა ეს ბუნებრივი აირი 2012-ამდე, ანუ ეტაპობრივად ეს ყველაფერი კეთდებოდა. მოასფალტება შიდა გზები თვითონ ქალაქში და სოფლების სოფლებშიც იყო ანუ პროექტები, რომელიც გზებთან დაკავშირებით და დღეს ყველაფერი გაჩერებულია. თითი-თითზე არ არის დაკარული, გააკეთონ რაღაცა ან მარნეულში, ან ქვემო ქართლში. Ჩვენ ახლა როგორც ვიცით, ну ძალიან ახლო ვცხოვრობთ ქვემო ქართლში, ყველგან დავდივართ. Შემიძლია მაგალითი ავიღო მთელ საქართველოში, ნამდვილად საქართველოში არაფერი არ კეთდება. Რაც გაკეთდა, ხო, ეგეც ფუშტება. Და ფუშტება და იმასაც არ აკეთებენ. Კი ბატონო, ნახოთ არჩევნებს დაველოდოთ, მართლაც საინტერესოა რა მოხდება. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ახმედ, რომ ჩვენი სტუმარი იყავით. თქვენი არ გადართოთ გადაცემის მეორე ნაწილში ამავე თემებზე უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ვისაუბრებთ. ფოკუსის სტუმრები იქნებიან ზაურ ხალილოვი სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდიდან, ნინო ხიტარიშვილი სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებიდან და გიგი ჩიხლაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან. დაგველოდეთ.
Brundabit, pirdabit, atașe, ce am tenetat studia și arian, sartașor, sogam, ciuloba, sakar, tolosar, momat, ganeli, gigi, ciclaza, danino, hitarișul, samarslian, iar ce ne bisa de democratie, sartașor, sasazuga, dobidan, ce am sot, ahanșia, seveci, agortoba, zaur, halilovi, samukalko, integrație, spondi, dan, ce am sau grobcina, sarce, no garemuza, camerjoba, zanie, didimadloba, rom, ce am stumra, bihar, modit, tauit, scot, garda banist, temit, ninot, cu engan, tauit, scap, tu acorde, bota, ban, șem, cum și tu da acorde, asa, cu atunci organizația. Mim din are maule nepsă, schoade schoa versia movis minet, motivis și să heb politicuri, da perspire pe saganiți, ca ta realura dramohta, e cram ca moice, da perspire batuca cu tamaze informații. Ok, ce în țara Madganelin, te litrăs ca în maule bește, nu ritrăs ca în maule bește, acordă vă dai ca în trebuie maule neps, ce în mașină, mașină e conda informația, ima sta dacă și rebit un pact, e o etnic urnia dacă da perspire ba, tumța, te litrăs ca în maule bește și ucte vă des, schoade schoa versia, romi, cotit cu zda politicuri nișnit, cartul iot nemse, nențelul mod zdrobi, sta aromat glebș. Activ este pșoris da perispire pe sezahep, ce în filtrul zganului bașit slob, informații scade în mulțime, asevim harei ptanat, da, sam tu anul real bai hois rom, rad să zicea adgaza musahului bai asevim ați hadeb de rom da perispire bai hois nicurin, ia dacă zegam mulțeuli, țina ramit, mohta șela parakeba, nasuam cartole psa de azerbaidjanul musahului bai șoris, da, șem dugam și cu da perispire bai gam sau da, mohta cu mașta burat gam osla, da, da, hlobit sama sam de ademianii cu momentul drepșit gam osuli, da, lobnen am bitarebis garqvebas, tumtsa mashina teltsis ganmulobashi iqo megive ertmanetis urtert pravdeba rom titkos da kartuli otsnebis khrdan iqo ეს რომ ნაციონალურ მოძრაობას ცდილობდა პროვოცირებას და ამ ფაქტის გახმაურებას თითქოს და ეს იყო ქართული ოცნებიდან შეტევა, თუმცა ასევე მეორე მხრით ნაციონალურ მოძრაობა ადგილზე აცხადებდა რომ ქართული ოცნების შტაბის წევრები დაესხნენ მათ აქტივისტებს, თუმცა სულ სხვა ინფორმაცია იყო ადგილზე იგივე მოსახლეობისგანაც რომ ეს იყო ეთნიკურ ნიადაგზე დაპირისპირება, რაც რეალურად ადამიანები იყვნენ ხომ ამ რაღაც პოლიტიკურ ჯგუფთან რამოდენიმე მათგანი კი, თუმცა ჩვენ მათთან გასაუბრების შედეგად გვითხრეს რომ ანუ ისინი უბრალოდ დაემთხვა მათი politicuri active oba da ik ușor tim da pe respire băși monatile oba anu aricoș politicuri nia dacă zicem tu cauți seni ag moștenic am etnicuri nia dacă da pe respire bistrosta moxta mati așa nu tu cauți am politicuri mati politicuri active obis cam o greneba am cot am pactan anu este etnicuri nia dacă ce informații are istorie vesico etnicuri nia dacă da pe respire bă sam tu caro ca cartele bă da maștabe bimoco că bătă ne ogi că mi-au xedat de misa turai comotive, tu cani organizația de tambo ben, da, iki vet cu tu ton tiatul lui an mai sus ca bate șoris comisie este amis domarem, tu caro mai sahten scaulene sar ce nu care moze, ai rate pe scaulene sahten ram de ne zabau se situație. Amas ve rauk ce ut cuert, imitom rom. Ჩვენ დავინახეთ რომ ამ დღეების განმავლობაში ყოველთვის იყო კეთებოდა ისეთი განცხადებები, იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ ამ ყველაფრისთვის მიეცათ პოლიტიკური ელფერი, რომ აქ გარდა ეთნიკური დაპირისპირებისა, რომელიც ნიადაგიც ძალიან სამწუხაროა რომ არსებობს და ძალიან სენსიტიური თემაა ეს, ცდილობდნენ ასევე აქ ჩაერთოთ პოლიტიკური ასპექტი, რაც ძალიან სახიფათოა ჩემი აზრით და მე ჩვენ მოუწოდებთ ყველა ამ პოლიტიკურ მხარეს და ყველა იმ თანამდებობის პირას მათ შორის, რომ ძალიან პასუხისმგებლობით მოეკიდონ თავიანთ განცხადებებს. ეს განსაკუთრებით ეხება ადგილობრივი თვითმმართველობის საჯარო მოხელეებს, რომლებიც პირველი მოვალეობაა, რომ პირველ რიგში მათი ფუნქცია არის ის, რომ ისინი არიან სახელმწიფოს წარმომადგენლები და მათ უნდა გაატარონ ის პოლიტიკა, რაც არის სახელმწიფოსთვის სასარგებლო და ახლა ამის შემდეგ არიან ამა თუ იმ პარტიის წარმომადგენლები და როდესაც ცდილობენ რომ ესეთი მართლაც ძალიან შემაშფოთებელი და დამაფიქრებელი ფაქტი წარმოაჩინონ, რომ ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის მეორე ძალასთან დაპირისპირებადან ამით რაღაც შეუცვალონ კალაპოტი იმ რეალობას, რაც რეალურად იქ იყო, ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან ტრაგიკული, რა თქმა უნდა, ამას გავლენაც ექნება. თუმცა პოლიტიკოსთა განცხადებებში, ყოველ შემთხვევაში, მათ ცენტრალურ ოფისებში ძირითადად ასეთი მოტივები ჟღერდა მათ განცხადებებში, რომ მოუწოდებთ ყველას, რომ დამშვიდდნენ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ ეს იყო რაღაც გენერალური ხაზი, ასე ვთქვათ, რომელიმე პარტიის, თუმცა ჩვენ ხედავდით განცხადებებს იქ ზოგიერთის, მათ შორის იყო გამგებელი თუ არცდები გარდამაის, რომელიც აბრალებდა ნაციონალურ მოძრაობას და პროვოცირებული და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილად ამ შემთხვევაში რაღაცა ესეთ გავსი დასკვნების გაკეთებამდე და მე ვფიქრობ, რომ როგორც დადასტურდა შემდგომ, ეს განცხადებები იყო უპასუხისმგებლო.
ხერხი. ბატონო ნინო, როგორი ქცეოდა სამართალდამცავები ადგილზე, რამდენად კარგად გაართვეს ამ სიტუაციას თავი? Კი, ამაზეც იყო საკმაოდ ისეთი პრობლემები, ადგილზე მოსახლეობაც ამბობდა და ჩვენი კოორდინატორისგანაც გვაქვს ინფორმაცია, რომ ხშირ შემთხვევაში სამართალდამცავების რეაგირება არ იყო ადეკვატური, ისინი ვერ ახერხებდნენ დაპირისპირებული მხარეების გაჩერებას ერთ პერიოდში, როდესაც დაიძრა ქართული მოსახლეობა აზერბაიჯანელების დასახლებულ ტერიტორიისკენ და ასევე მოხდა პოლიციასთანაც შეტაკება და ხშირად ვერ ახერხებდნენ მათ შეკავებას და დამატებით საჭირო გახდა დამატებით სპეცდანიშნულების რაზმიც კი იყო ჩასული და რეაგირება არ იყოს ადეკვატური. Ის რომ თავიდანვე წინა დღესით ღამის ინციდენტი ყოფილიყო თავის დროზე გამოძიებული და პასუხისგებლობა ალბათ დაყენებული იმპირებისა, კონკრეტული პირებისა, ასეთი მასშტაბები აღარ მოხდებოდა და ეს ეთნიკურ დაპირისპირებას რეალურად ამ ხელა მასშტაბით აღარ მივიღებდით. ანუ 300 ადამიანი როდესაც გამოდის მსგავსი ფაქტები და უკმაყოფილებით რომ თუ იყო ხოლმე მსგავსი შემთხვევები ადრე თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, ასეთი მასშტაბური დაპირისპირება აი ამ რეგიონებში. Კონკრეტულად სიმართლე გითხრათ ფაქტები არ ვიცი, თუმცა ანუ ესეთი სათოთი თემაა, რომ ამის ესე აფიშირება თუნდაც პოლიტიკოსების მხრიდან შეფასებების უდრო გაკეთება და ესეთი პასუხისგებლური შეფასებების გაკეთება საკმაოდ ცუდ ვითარებას მოახდენს ადგილზე, რადგან ეს მოსახლეობა წლები ასე ცხოვრობს და მსგავსი პოლიტიკური ნიშნით კიდევ ესე გაღვივება ეთნიკური კონფლიქტისა არ იქნება ხელსაყრელი საქართველოსთვის. კი ბატონო, მოდით ჩვენ ჩავთვათ ბატონი ზაურ ხალილოვიც მოვისმინოთ მისი მოსაზრება და შემდგომ დავბრუნდებით სტუდიაში. ბატონო ზაურ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მოგესალმებით. ბატონო ზაურ, სხვადასხვა ვერსიები მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა იყო მოტივი, რაც მოხდა გარდაბანში. თქვენი ინფორმაცია როგორია, რამ გამოიწვია აი ეს კონფლიქტი? თუნდაც თუ ის მოხდა, თქვათ, ეთნიკურ ნიადაგზე, რატომ ახლა მაინც და მაინც? იცით რა შეასახმე, ძალიან ბევრი ინფორმაცია გაჟღერდა ბოლო ამ ორი დღის განმავლობაში და აბსოლუტურად სხვადასხვა ერთმანეთის საწინააღმდეგო ვერსიები გაჟღერდა და როდესაც მე დაუკავშირდი ჩვენი ოფისის წარმომადგენლებს, ნუ გარდაბანში ჩვენი ოფისი გვაქვს და მაქსიმალურად ვცდილობდი რომ ობიექტური ინფორმაცია მომეძიებინა. ყველაფერი დაიწყო აბსოლუტურად ჩემის აზრით, ჩემის გადასახედიდან. ძალიან საყოფაცხოვრებო ნიადაგზე ორი პიროვნება, რომელსაც ერთმანეთთან წინა წლების წინ რაღაცა დაპირისპირება ჰქონდათ, ნუ მოყვა ამას მერე გაგრძელება, შემდგომი გაგრძელება, ნუ რა თქმა უნდა მანდ იყო ორი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი და ეს რო გადაიზარდა ამ ხელა მასშტაბებში, წეღან ჩემი კოლეგები საუბრობდნენ, იყო იმის ბრალი რომ აბსოლუტურად არაადეკვატური რეაგირება მოყვა ძალიან ბევრი სტრუქტურის, მათ შორის ეს ეხება ადგილობრივ თვითმმართველობას, ძალოვან სტრუქტურებს, ნუ რაც ჩაიდინეს პოლიტიკურმა პარტიებმა, ამაზე ცალკე თემა არის და ცალკე ვისაუბრებთ კიდე და იმედია რომ მერე შემდგომში ზოგადად და ეს თემა რომ წინა საარჩევნო პერიოდიკაში ეთნიკური წარმომავლობა ადამიანების და ეს თემა ყველაზე სენსიტიური თემა ძალიან ხშირად ცუდ კონტექსში იქნება არის ხოლმე გამოყენებული, ეს სამწუხაროდ მანკიერ ტრადიციად იქცა საქართველოში ბოლო აი ამ აი რას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ სამართალდამცავების და ადგილობრივი თვითმმართველობის რეაქციაზე? ჩემი აზრით შესაძლებელი იყო, როდესაც ამ კონფლიქტში მიიღო მონაწილეობა ძალიან ატარა ჯგუფმა მონაწილეობა, შეიძლებოდა ამის თქვათ ადეკვატური პრევენციის თქვათ მექანიზმები და ამის დარეგულირება, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის რაც მოხდა და ადგილობრივი თქვათ მოსახლეობაც იძახის რომ მან ხშირ შემთხვევაში შეიძლება უყურადღებობის თვალსაზრისით ან არ ვიცი რა გამოდგება მიმდინარეობს და ამაზე იმედი მაქვს რომ ობიექტური დასკვნა დაიდება, არ იყო სათანადო რეაგირება მომხდარი, ანუ შეიძლება ითქვას რომ არასერიოზული დამოკიდებულება იყო, ნუ ალბათ იფიქრის რომ იჩხუბებიან და გაჩერდებიან და ამით ყველაფერი გაჩერდება, მაგრამ ნუ ამან მიიღო ისეთი თქვათ ფორმები და მასშტაბები, რაც რისიც მომსწრენი ჩვენ გავხდით ბოლო თქვათ ორი დღის განმავლობაში. კი ბატონო, რაც ახება პოლიტიკოსთა და პოლიტიკური პარტიების გამოხმაურებას, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამორიცხული იყო ამ ყველაფრიდან პოლიტიკური მოტივი და მათ უბრალოდ დაიტაცეს ეს თემა? რა თქმა უნდა, აიტაცეს იქიდან გამომდინარე, რომ მე პირიქით ალბათ მე რო ყოფილიყავი ვთქვათ, რომელიმე მხარე, პოლიტიკურ მხარეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, პირიქით მოუწოდებდი, რომ ვთქვათ, განეიტრალებული იყო ეს სიტუაცია და არა ის, რომ ურთიერთო ვთქვათ დაბრალების, თქვათ, პოზიციიდან გადაგვეხედა ამ საკითხისთვის, ან
pasuhiți gebluba, da, e chisrat cu atertmanițe, da, se șemdec. Anu, mand concretul, adecvatul reagire baze medio de sau barida, mengon imdenacen situurit hemaro, pirichit, adgilubrimo sahleo baze medio sau barida, ele sa gundi romelic politicul partiei starmo adgesari, an garda bis municipalitate, dismat horrible bida, albat hoalezec, mat hoeldre, mouce, te-mi adamene bistoale și șahedoar, odesați cu at. Titan gamoțeului și ai lebăit cu asro, problemat cu at armiste se mi s-a șo lebărut, cu at neutralize pe muhto, aramet, pirichit, cu at gamoi că nu se este. Bădon Zaur, ce în sabolo, ce am șec, nu ahat, randem, mi-a teulia Adamia, nici artulia, dar pe respire, ba și adre, tu opilam, scausti și am tobi, este mai interesant, dar mamalul și ai ahlo, mamalul și tu head out cu un sap trestrom, gagzel de ses, dar pe respire, ba tu morcea cu alopet. Ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი თუ ვიტყოდი რომ ეს იყო ბოლო და უკანასკნელი თქვა პრეცედენტი იმ სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რასაც ახლა ობიექტურად მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად ვცდილობ ობიექტური შეფასება მივიცი ამ ყველაფერს იქიდან გამომდინარე თქვა როგორი რეაგირება მოყვა ამ ზალოვანი სტრუქტურების მხრიდან იგივე ადგილობრივი თვითმართველობის თუ რეგიონალის თვითმართველობის მხრიდან მე სამწუხაროდ არ შემიძლია მაგის გარანტია დღეს თქვა მოგცეთ რომ ეს ხვალეზე აღარ გამეორდება ეს ერთი რაც შეიძლება იმას ადრე თუ ყოფილა Tramedii celizadia sa mocala cu sector și varda, albat, utmuzdatiani celibis da sa scrisis mere, ai set etnicuri, da pi respireba, concretul atam raion și am municipalitate și armaxos rocopili copirichit, is etapi da pi respirebis gada izarda, tot schoaporme și uprometi adamien magaic nu ert mai tiș, ereul eu jahe bișeicna, uproga cargi, tot urtirte bobicea mocali, budat am adamien psihidan. Gaum din arero, eha, magicsene batroi cu migrante biro, ce ansa chles absolut urat scoa, sifti din ce am uitat, scoa cultura da actuat, ma da adgilze, da is ais procesi, nu, ce ingoi gunarom, gada laha, am musa chleoba, magram, nu s-am zuharot, dres culau, es actual uria, mu ce tada, ce mtu sa ces. Tu ca fraime mo sa zreba, am dam, am perioade șem de gara, ratom, ram șeut, scoheli, ai am tap irisprebs ca huibebas. Ერთადერთი შემიძლია გითხრათ რომ სამწუხაროდ ამ ყველაფერში მედიამაც თავის უარყოფითი როლი ითამაშა იქიდან გამომდინარე რომ როდესაც აიტაცეს ეს თემა ძალიან ხშირ შემთხვევაში რასაც მე გადავხედე თვალე ამ თქვათ ბეჭდით მედიაში თუ ელექტრონულ მედიაში არ იყო ობიექტური თქვათ შეფასება ამ სიტუაციის და კონკრეტულად ფაქტებთან მიმართებაში იქიდან გამომდინარე რომ ძალიან უცბად ოპერატიულად ცდილობდნენ რომ თქვათ ინფორმაცია მიეწოდებინათ მსმენელისთვის მაყურებლისთვის ამ თქვათ კითხველისთვის ამიტომ დაიწერა იმდენი სისულელე რაც მე გაიხანი არ დამეკითხე ამ თემასთან დაკავშირებით იყო აბსოლუტურად სხვადასხვა ვერსიები ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოხატა თავისი მოსაზრება და დარწმუნებული ვარ და ვიცი რომ არც კი ყოფილან და არც ქონიათ ინფორმაცია იმ სიტუაციასთან დაკავშირებით რაც ხდებოდა გარდაბანში და ნუ ძალიან ბევრი რამ მოხდა და ბევრი ინსტიტუციის თქვათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არაადეკვატური ქმედებებიდან გამომდინარე მოხდა ის, რაც მოხდა გარდაბანში სამწუხაროდ. ბატონ ზაურ და ბოლო შეკითხვა იძიებენ აი ამ მომხდარს, როგორც ვიცით, გაქვთ თუ არა იმედი, რომ რაიმე კონკრეტულ შედეგს დადებს გამოძიება. მიუმართეთ რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ და დღის განმავლობაში ძალიან ბევრი ორგანიზაცია გამოგვეხმაურა ამ განცხადებასთან დაკავშირებით, ჩვენ მიმართეთ ძალოვან სტრუქტურებს, რომ მაქსიმალურად ობიექტურად იქნას გამოძიებული ეს კონკრეტული ფაქტი და ნუ რა თქმა უნდა მიუხედავად პოლიტიკ კური ნიშნისა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ეს ცალკე თემა მოხდა კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაული და ამ მოხდეს ადეკვატური რეაგირება დამნაშავეები უნდა დაისაჯონ და ჩემი აზრით ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებით ახლა აი ამ ეტაპზე ალბათ ნუ ძალიან ისეთი არაფერს ახალს არ ვიტყვი მაგრამ ის რომ ეთნიკური დაპირისპირების თემა ძალიან სახიფათო თემაა დღესდღეობით და ის ყოველთვის ესე იყო მაგრამ დღეს განსაკუთრებულად ეს მნიშვნელოვანია და ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ მიუხედავად იმისა რა პოლიტიკური შეხედულებისა ვართ ვის გვინდათ რომ ამ სკანდალში რაღაცა დივიდენდები მივიღოთ ეს ის თემა არ არის სადაც შეგვიძლია რომ თქვათ მანიპულაციები მოხდეს და ნუ აქედან გამომდინარე მოუწოდეთ ყველას აბსოლუტურად რომ იყოს ობიექტი ტურად თქვა გამოძიებული საკითხი და რა თქმა უნდა მოსახლეობასთან მუშაობა უნდა გაგრძელდეს რომ შემდგომში ასეთი ფორმით არ მოხდეს თქვა
urtier da piris pireba, aramit upro adecvaturi reagireba mokoi samas da. Ce mi s-a zrit, șezilut, kidevertelul ime urept, kotik, adgilobriu, formalul tu ar formalul liderul să fie martorul obișnuit mat genlipsru neutralizează moștinat mașinile rodesate se complicti anu zamoițco. Ei bate anu zălian de dimat la bate anu zaurom. Cine este omarei gawit tu cand gemșu da bate me da brun de bistro diashe gigi ragur picrat tu cum da velodat tu are ca de upro dat zaboa sa iam sar ce anu pone se mitam rom brasat cu corect cerjerobit ida bate escarema. Iar lichi pact iaro ai baton zaurom at sagnishna. Ai politicosebis media, medis, sa jara mohele bis chare, am conflict și ta debiti ar mautana uprogahma, este realul at ra problema psiho, in problema skidea hali, kanzomile bevim bisa, da, es me mindaro imediu iconioro es agargag zeleba, tunca e ciu, imatru adwila da tarmo guardeba, da. Tura xas nahaus ipois es problema, amis inastar metoleba tulia, tu am concretul și într-o azi visaure. Race heba sua probleme, se setiți uam ravia, am azit și gulia visaubrot. Pirul și is am aceu nevzoga dat la ce heba imit ari ganshoebuli tundat in aceu nevizgaro, schoana eri tipis, ganshoebuli tipis aceu nebia, a care uprometi adamianis interes și areuli, și s-a bamisat probleme visufrom la val pe Romania. Upro, tu șele va se itcoas nerviul care moșim midis, da, veruit cu itro, gergero, bitiseti, probleme biarune, viceci cu ești da, NFS, raime, nișolovan, nișolovan, deci cu ești da, NFS, arceune bis legitimul, robasan, arceune bis alat standarde, bis problema șecnis. Tunca are iseti probleme, vinome, ce un pic roptrom, tau isupla ce izleva, ar se vede tu amis, țalian, apio, politicul, neba, ikneba. Macioris, tundat se spolo, polo trep și training organizație de saubrop tamaze. Au să văd mi saubrop, ce am dat ce-ți manam de minte ca să nu ai polo trep și rați mohtai, că eu cu ați surap ce ia bereșul de tau de scumară, să-ți manam de ținut zgodă, că te da hlăptorit uiți în nu să-ți zic se deputa ze tau de scumară, țara aristrăm de camuțebuli. Nu scoate pe cu scoate pe stau de scumă pe romara pe rând, cu atât trece ca voda și acum trebuie ceașul ăsta. Să șem de homar pe coptrom gargoț, dar se bob stau și celul pe sindromi, o să șem tocmai și să mărtă dăm să ta reagire, ba prevenția, suera, hden, se mi-a dobrom, hedau trom meur de bam, scau se te pe șem tocmai. Kerat, când am de sans, hor, să-ți poli, tocmai activ, pe rând, zeh teba, fizicuri angariști o reba, te spui, tau și tau, fizicuri angariști o reba, aristis, cu sama ce dana șaul, mă gram, care mă iubesc, ochi de uprometa, am zime, psi, pactură, m-am și tocmai și e o poli, naționalul mădrau, bisericii lideri, zan politicul activul, pentru că tău de schimbă, i-au retuit cei sa parlamentul, omcere sau bisericii, nu crezi că cicla urstă este lentă, zan trem de ispacti, că am o zebelia. Rătik mă udezim, scăv și pactul ara reagire, bă, samrul dăm să bisfredan, ide u proartul, bă, samu itare, bă, stăxte, bă, esrăm, sam tșuarul, argun de arom, ce am galb, zan tendinția, când schoa boli azris, da politicul și xedul le bisconе pire, bismen vartese, da agresia, da fizicuri angajis, ore, bă, argaxte, sragat, ceul le brui mavlena. Rătik mă sam tșuarul pactia, da, ufi me domne trom იქნება რეაგირება და ეს იგივე ძველი ფაქტიც გამოძიებული და არ მოხდება ამ თემების ეს სპეკულირება და მომდენო პერიოდშიც ანუ ეს მსგავსი ფაქტები იმედამ თუ არ გახშირდება. Კი ბატონო, რა შეეხება იმ კანდიდატებზე ზეწოლას, რაზეც თქვენს არასამთავრობო ორგანიზაციებს ქონდათ განცხადებას და ოპოზიციური პარტიებით სამაზე. ჩივიან დაახლოებით რა მასშტაბებზე საუბარი მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები იყოს და აქვს თუ არა ტენდენციის სახე თუ მაინც შეიძლება ვთქვათ რომ გამონაკლისებია რაღაც თულია რომ ტენდენციაზე არ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენი მიღებული ინფორმაციით 10 საარჩევნო ოლქში აქვს ამ მოვლენას ადგილი და არის საოცრად გავს სცენარები ერთმანეთს და ძირითადად მიმართულია იქეთკენ რომ ამა თუ იმ პარტიას მოგეხსენებათ მან საარჩევნო კოდექსის მიხედვით
იმ თუ საარჩევნო სიაში გეკნება გარკვეულ რაოდენობას ნაკლები ადამიანი გეყოლება ორი დღით ადრე თუ ორ დღემდე თუ არ გამოასწორებ ამას საარჩევნო სია უქმდება საერთოდ ვინც დარჩება ის ადამიანი ამ საშუალების წინაშე დგას დმანისში მაგათ ეთნაციონალური მოძრაობა და უკვე მოიხსნა კიდევაც რამოდენიმე პარტია და ძირითადად ხდება ზეწოლა რომ ამ ზღვარს ქვემოთ ჩამოწიონ ასე ვთქვათ სიის რაოდენობა და ადამიანებს ათქმევინონ უარი რეგისტრაციაზე. Ну ზეწოლები როგორც ესი სტანდარტულია, მიდგომებით სტანდარტულია, იქ ნათესავებზე საუბარი, რაღაც ბერკეტები ყოველთვის არსებობს, თუმცა ჩვენ თითქმის ვერ ვიპოვეთ ისეთი ადამიანი, რომელიც ამაზე ღიად ისაუბრებს, რომელიც იტყვის თუ კონკრეტულად ვინ, რაზე, როგორ ეს ბარიერი არსებობს. Თუმცა ისინი ღიად საუბრობენ, რომ იყო ზეწოლა მათზე და მათ ამის გამო მოხსნეს კანდიდატურა. იგივე დმანისში განსაკუთრებით, რატომ რაღაც დმანისში აღინიშნა ამ პრობლემის ინტენსივობა. სხვათშორის ნაციონალური მოძრაობა თავად ამბობს, რომ საპრეზიდენტო არჩევნებზე მათი ქაიკეს 40%-ზე მეტი და ამიტომ უცდილობენ, რომ იქ უკვე შეძირონ, ასე ვთქვათ. აი ეს ფაქტი მე იმისკენ მიმინიშნებს, რომ ადგილობრივი ვიღაც პარტიული ავტორიტეტების თვით შემოქმედება უფროა ეს ჩემი მოგძალებული აზრით, ვიდრე ეს რაღაც ეს დირექტივა საიდან ცენტრიდან თუ ასე ვთქვათ და შედეგად შესაძლებელია ვთქვათ ეს იყოს იმის მიზეზი რომ დმანისში ბურჯანაძის პარტიას გაუქმდა რეგისტრაცია ვთქვათ ამ მიზეზით და ნაციონალური მოძრაობა ასე ვთქვათ ჯერჯერობით გადარჩენილია იმიტომ რომ ერთ ადამიანს დაწერილი განცხადება გადააფიქრებინეს და ისევ გააუქმა. ახალციხეში იყო ესეთი ფაქტი სალომე ზურაბიშვილის პარტიას გაუქმდა სია ამ მიზეზით და ნინო წმინდაში ასევე ნინო ბურჯანაძის პარტიას. ეს იყო გუშინდელი მონაცემი, შესაძლოა ეს კიდევ გაიზარდა, თუმცა იმედი მაქვს, რომ ჩვენმა განცხადება უნდა მაინც შეაჩერებს ამ ძალიან არასახარბიელო პროცესს და ეს არის ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დიდი როლი აქვს ისე და ისე სამართალ და სხვა ორგანოებს, რომ კონკრეტული ამ შემთხვევაში საკუთარინებით მოხსნილი კანდიდატურა უნდა იყოს დაინტერესების საგანი, იმიტომ რომ არის თუ არა აქ ადამიანის ნების ნამდვილი გამოვლენა და ნამდვილად თავისი ნებით აკეთებს თუ არა ამას. თულია მოთხოვა ეს ადგილობრივ საოლქო კომისიებს, იმიტომ რომ მათ ეს არევალებათ, ვერ შეამოწმებენ ისინი ადამიანის ნებას, თუმცა ადგილობრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოებს პირდაპირ ევალებათ, რომ ყველა ესეთი საეჭვო შემთხვევა მინიმუმ დაინტერესდნენ მაინც. კი ბატონო, სხვათშორის იუსტიციის მინისტრმა თიაწულუკიანმა დღეს პროკურატურა თქვა, რომ პროკურატურას გადაეცემა ეს საკითხები განსახილველად და ახლა არის შესწავლის პროცესში. თქვენ როგორი შთაბეჭდილება გრჩებათ? აი იგი ამბობდა, რომ ეს არ ფიქრობს, რომ ეს არის მაინც და მაინც ცენტრალიზებული მოთხოვნა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ადგილობრივ დონეზე არის თქვათ გამონაკლისები და არსებობს თუ არა პოლიტიკური ინება, რომ აგიკვეთოს მსგავსი შემთხვევები? ხო, ეს ფაქტები უკვე როგორც გიგემაც აღნიშნა, უკვე ტენდენციურად მიმდინარეობს სხვადასხვა ოლქებში, სხვადასხვა რეგიონებში, ძირითადად ფიგურებს ქვემო ქართლი, სამცხე-ჯავახეთი და ანუ პრობლემას, ანუ რეაგირებასთან დაკავშირებით პრობლემას ქმნის ის, რომ თავად ეს კანდიდატები ხშირად არ საუბრობენ რეალურად რა მოხდა. არის ამბობენ, არის ზეწოლის ფაქტები ცენტრალური ხელისუფლებიდან, არის თავად კანდიდატების მხრიდან ზეწოლის ფაქტები, თუმცა რეალურად ხშირად თავს იკავებენ საჯარო თამის დაფიქსირებისგან. არის ის, რომ საერთოდ ვერ უკავშირდებით მათ და ასე ვთქვათ გაუჩინდნენ ეს ადამიანები და არ არიან საერთოდ კონტაქტზე. ამიტომ პრობლემას ქმნის სწორედ ეს, რომ გაიგო რეალურად რა ხდება. არის მხოლოდ ვთქვათ ერთეული ადგილზე, ცენტრალური ადგილზე წარმომადგენლების ვთქვათ ეს თვით შემოქმედება თუ არის ეს რაღაც ცენტრალურ დონეზე გაცემული დირექტივა, თუმცა ეს ფაქტი უკვე ისე მასშტაბ ბურათ არის, რომ რეალურ პრობლემას ქმნის, რადგან რამდენიმე პარტიას გაუქმდა რეგისტრაცია, იგივე იყო ეს ახალციხეში, ნინო წმინდაში და არ არის მხოლოდ თქვათ კონკრეტულად ერთი პარტიის მიმართ წინააღმდეგ მიმართული ქმედება, ეს არის ზოგადად ოპოზიციური პარტიების მიმართ და ანუ აქ ფიგურირებს საქართველოს გზას, ახალხო პარტია, არის საპარლამენტო ოპოზიცია ბლოკი, ასევე ნაციონალური მოძრაობა და ეს ანუ როგორც კანონმდებლობის მიხედვით რეგისტრაციიდან შეიძლება ამოვარდესია, თუ მას აქვს ქვედა ზღვარზე ნაკლები, აი იყო დმანი
ხანიშიეს შემთხვევა რაც გიგიმაც ახსენა და დავამიდის ანუ თუ ეს ერთი კანდიდატი გადაიფიქრა შეიძლება მოძრაობამ კი საერთოდ მოეხსნას რეგისტრაცია რაც იგივე მოხდა ნინო ბურჯანაძე საქართველოს ოპოზიცია ვეღარ იღებს მონაწილეობას თმანიში პროპორციულ სისტემაში აი გიგი იმდაგან თქვა რომ ჯერჯერობით არ არის ისეთი დარღვევები თუ ესეთ ფაქტები რამაც შესაძლოა იმოქმედოს არჩევნების ლეგიტიმურობაზე თქვენ როგორ ფიქრობთ არის თუ არა აი უკვე რაც მოხდა იმდენად მნიშვნელოვანი რომ შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს თქვათ აი დმანისი არის ადგილი სადაც ნაციონალურ მოძრაობას უფრო მეტი შანსი აქვს რომ მოიგოს ვიდრე დანარჩენ რეგიონებში თუ მასიას მოხსნიან ასე თქვათ ის ვეღარ შეძლებს მონაწილეობის მიღებას. ხო, ლეგიტიმურობას რაც შეეხება ჯერჯერობით საკმაოდ ესე ადრე წინასწარ ვარაუდის გამოთქმა რამდენად ლეგიტიმურად და სამართლიანად ჩატარდება არჩევნები, თუმცა მსგავს ფაქტები რა თქმა უნდა ცუდ გავლენას მოახდენს იგივე წინასაარჩევნო გარემოზე. ეს არ არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობაზე საუბარი, სხვადასხვა პარტიები არიან და თავისთავად საჭიროა გამოძიება და სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან მოხდეს დროულად გამოძიება და ეს ეწოლის ფაქტების გამოძიება, ანუ რამდენად რეალურად ეწოლის გამოხდება კანდიდატების მოხსნა და რა ვითარება. წინასწარმის ვარაუდით თქმა რა იქნება ჯერჯერობით ანუ ლეგიტიმურობაზე არჩევნების ლეგიტიმურობაზე საუბარი საკმაოდ რთულია ამ ეტაპზე. და ბოლოს აი რომ შევატაროთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს იქ თვისობრივად სხვა ტიპის პრობლემები იყო თუ მაშინაც იყო აი ამ ტიპის პრობლემები ზეწოლა და ასე შემდეგ კონკრეტულად კანდიდატებზე. არა იქ ამ ტიპის ზეწოლებით შეიძლება იყო, მაგრამ იქ უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები იყო, კიდე იქ უფრო რთულად იყო საქმე, მოდი ესე ვთქვათ, ნუ ბერად უფრო სისტემური პრობლემები ექნებოდა ოპოზიციურ პარტიებს. მთელი შთაბეჭდილება იყო ისეთი, რომ მთელი სახელმწიფო მანქანა მუშაობდა იმისთვის, რომ ოპოზიციურ პარტიებს შექმნოდათ, ვერ ეწარმოებინათ კონკურენტული წინასაარჩევნო კამპანია. თითქმის ყოველფეხის ნაბიჯზე იყო აი რაღაც პრობლემა, რომელიც მათ ამაში უშლიდათ ხელს. ერთ-ერთი შეიძლება ესეც ყოფილიყო, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ აი ამაზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ მომენტისთვის. და 2012 წელს ამ ხრივ მეტი ის კონდა რა განდეპირებულები ვიყავით შეგვეძლო უფრო მეტ პრობლემას უფრო მაგრამ ახლა არის ის პრობლემაც რომ იგი ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის სავარაუდო კანდიდატებს დაკითხვაზე დაყავდათ ზოგი დააპატიმრეს და ასე შემდეგ კი რა თქმა უნდა ის პრობლემები დღესაც რჩება სამწუხაროდ თუმცა უფრო არის პრობლემები რომელიც დღეს არა გვაქვს რაც თანაც პოლიტიკური ტემპერატურა უფრო მაღალია ვიდრე საპრეზიდენტო არჩევნებზე იყო შესაბამისად მეტი პრობლემაც არის ნინო თუ გნებავთ რამის დამატება კი რაოდენობრივად ანუ სტატისტიკურად ციფრების მიხედვით რა თქმა უნდა დარღვევების რაოდენობა შემცირებულია 2012 საპარლამენტო არჩევნებამდე ვითარებასთან შედარებით, თუმცა ნუ პრობლემები მსგავსი ეს დარღვევები ფიქსირდება, ასე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ფიზიკური დაპირისპირება, ეს არის მოსყიდვის შემთხვევები, თუმცა ის თუ ახლა არის ერთეული შემთხვევები 2012 წელს იყო 10-ობით და მსგავსი შემთხვევები კამპანიის ხელის შეშლის ფაქტები, დაპირისპირება, ნუ ტენდენციის სახით დარღვევები არის წელსაც, მაგრამ რაოდენობრივად განსხვავებულია ვითარება და ზოგადად გარემო ერთიანობაში 2012 წელს უფრო იყო ესე დაძაბული გარემო და იყო მოსახლეობაში რაღაც თითქოს და ესეთი შიშის მომენტი და ღიათ უჭერდათ ყოველს დაფიქსირება. ეს შედარებით თავისუფალი გარემო ახლა აღსანიშნავია რომ არის ნამდვილად, თუმცა ეს ტენდენციის ახთ როგორ გაგრძელდება ეს ზეწოლა კანდიდატებზე რა თქმა უნდა როგორ განვითარდება თავი ალბათ მაინც რეაგირება ამ ყოველდღე შესაბამის უწყებების მხრიდან ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმრები ეკავით ფოკუსი კი ორ შაბათამდე გემშვიდობებათ გმადლობთ ყურადღებისთვის